დღეს დაიღუპა, როცა დაიბადა 14 ივნისს. ნატო ვაჩნაძე დაიბადა 1904 წლის 14 ივნისს პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში, რადგან იქ იდგა ის პოლკი, სადაც მსახურობდა მამამისი გიორგი ანდრონიკაშვილი. მამის გარდაცვალების შემდეგ ოჯახი დაბრუნდა აქ, გურჯაანში, კახეთში, მშობლიურ მამულში და აი ამ საგვარეულო სახლში. და ისეთ ცხოვრობდნენ ისე, როგორც ჩვეულებრივ გლეხის, ასე ვთქვათ, ოჯახი. ბებია ძალიან გამჯი იყო, ამას იგონებს დედა, მე ახლა არ მახსოვს, რა თქმა უნდა, გამჯი ადამიანი იყო. ჩვეულებრივად ვენახს უვლიდნენ, ბოსტანს უვლიდნენ და ამით ცხოვრობდნენ. ეს სახლი სამწუხაროდ მოუხდა ნატო ვაჩნაძის დედას, ეკატერინას ლივიცკაიას ქვრივს, რომ გაეყიდა და გადავიდნენ საცხოვრებლად ამავე ეზოში მდებარე შენობაში, სადაც დააშენეს სამი ოთახი, დამხმარე სათავსო ჰქონდა და აქ გაატარა ნატო ვაჩნაძემ თავისი ბავშვობის წლები. მას ისიც უთქვავს, რომ მე რომ მხატვარი ვყოფილიყავი, აუცილებლად დავხატავდი ჩემი სახლის აივნის წინ გადაშლილ ლამაზ სანახაობას. ცოტა რომ გაიზარდა, ისეთი ჩვეულება იყო მანდ, რომ ბაქანზე დადიოდნენ, სეირნობდნენ, როცა მატარებელი მოდიოდა, ეს იყო ესეთი რიტუალი რაღაცა და იქ შეხვდა მერა ვაჩნაძეს და გაყვა მას ცოლად და რომისგან შეეძგინა ჩემი უფროსი ძმა თენგიზი. აი მერე მოხდა ისეთი რაღაცა, რომ 1923 წელს გურჯაანში ჩვენს ეზოში უცნობი კაცი გამოჩნდა. თბილისში უნდა გადაიღოთ არსენა ყაჩაღი და ზაქრო ბერიშვილმა, შესანიშნავი მსახიობი და რეჟისორი იყო, ვიტრინაზე ნახა სურათი დედასი, რომ მე ძალიან მოეწონა და შაქრო ბერიშვილი ჩემთან იმისთვის გამოეგზავნა, რომ ეთხოვა ამ სურათში ნენოს როლი მეთამაშა. 1927 წელს ის უკვე ცნობილი ვარსკვლავი გახლდათ, მუნჯი კინოს ვარსკვლავი, როდესაც დამწყებმა დებიუტანტმა რეჟისორმა ნიკოლოს შენგელაია მიიწვია ის თავის პირველ ფილმში „გიული“. და აი ამ ფილმზე ერთად მუშაობის პერიოდში შეუყვარდათ მათ ერთმანეთი, ნატო ვაჩნაძე გაშორდა პირველ მეუღლეს და დაქორწინდა ნიკოლოს შენგელაიაზე. უნდა გითხათო, დედა იყო ესეთი ადამიანი, აი სახში ჩვეულებრივი დედა იყო, არაფერი, ეს ვარსკვლავი და რაღაცა არაფერი, ჩვეულებრივად გვივლი და საქმეს გვიკეთებდა. ძალიან კარგი მამიდა იყო, ძალიან კარგი დედა იყო, სამშულს დიდა. და მე არ მახსოვს, რომ რაიმე მამაღალი სიტყვა ეთქვა ან ჩემთვის, ან გიორგის, ან თენგიზის. დარიგება კი. ნატო ვაჩნაძე ასე წერს ნიკოლოს შენგელაიაზე: იგი ჩემთვის ბედნიერების წყარო იყო. ძნელია პირადი ცხოვრების ხელმეორედ დაწყება, მაგრამ ადამიანის ცხოვრებაში არის მოვლენები, რომლებსაც ვერ გაუმკლავდები. მამა იღებდა კახეთში თავის ბოლო ფილმს, ის კიდევ დაბრუნდება. ამ სურათის მერე მამა დაიღუპა. აი უნდა გითხრათ, რომ ჩვენთან იყო დიდი პორტრეტი მამასი დიდოთახში და ჩვენ არ გავზდილოთ მამის გარეშე, იმიტომ რომ დედა ჩემი ყოველთვის ასე ამბობდა, რაც გიხდებოდა იმის გარშემო ამბობდა, რომ აი მამა ასე იყო და ასე იყო და ამას ასე შეაფასებდა და რაღაცნაირად ის შეგრძნება ჰქონდა ჩვენ ბავშვებს, რომ მამა იყო ჩვენთან. განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა ჩემი და უდიდეს ყურადღებას ღებულობდი. მე მახსოვს, ხელი მოვიტეხე ოქროყანაში და პაბე დაყავდა. 5 წუთში გაჩნდა და წამიყვანა ათარბეგოვის ქუჩაზე, იყო ძალიან კარგი სავანტყოფო. და მიმიყვანა იქ და მე მგონი ჩემი ხელი არავის აღარ ახსოვდა, რომ ნატა მიმიყვანა. 5 წლის ვიყავდი მე, რომ გარდაიცვალა ნატა და აი ეს ალბათ სანამ ცოცხალი ვიქნები გამყვება ჩემ მეხსიერებაში მისი არაჩვეულებრივი ფერები, ეს კანის ფერი, ეს რაღაც ატმის ლუყები, რა მწვანე თვალები, რაღაც საოცარი.
ასეთ ეპიზოდს მოგიყევით, რომ გადაღებები იყო ძველ სტუდიაში, მაშინ პლეხანოვის პროსპექტი იყო და დედამ წამიყვანა იქა. ესეთი კადრია, სადაც მიხეილ გელოვანი თამაშობს, ხედავ რომ დედა არის კადრში, ძიამიშა არის კადრში და მამა ჩემი რაღაცას უყვირის ჩემ მეგობარ ძიამიშას. მე ძალიან გაბრაზდი, მაგრამ იქ არაფერი ხმა არ ამოვიღე და სახლში რომ მოვედით, მამაჩემი წამოწვა, გაზეთს კითხულობდა, დედაჩემი რაღაცა სუფრას ალაგებდა, მე ავიღე პოლის ჩოთკი და ჩავარდი მამას თავში. და უთხარი რომ ძიამიშას არასოდეს არ დაუყვირო. დედაჩემი გამოვიდა და მხარი დამიჭირა. მე მინდა გითხრათ, რომ ყველგან დავყავდი. აი მკერავთან დავყავდი სულ გრიბოედოვზე, იქ იკერავდა რაღაცა მანტოს თუ რაღაც. ძალიან ცუდად სწავლობდი მე, სუღორელიანები, სამიანები ძალიან. და მე ისე გავამწარე ერთ პერიოდში დედაჩემი, რომ თბილისში იყო ნახიმოვის ესეთი სკოლა და დედაჩემმა დააპირა ჩემი ჩაბარება იქა. Ну, მე არ მიდოდა, რა თქმა უნდა, და ჩვენთან იყო სხვენი ზემოთ და მე სხვენში ავედი. ერთი დღე ვიყავი იქ. ჩემ ბიჭებს მოკონდა საჭმელი. ბოლოს და ბოლოს დედას უთხეს, რომ იქ არის და უთხა, ო, ჩამოვიდე და არავით არ სული მაშინ სუროვის მაშინ არ წავა. სოფელში ცხოვრების დროს, როდესაც მანამის წავიდოდა თბილისში, დედა უკრავდა როიალზე. გურჯაანში გქონდა ერთი ყავისფერი პიანინო, რომლის კრუ და დანჯრეული ხმა ჩემს გულში ახლაც ხმაურობს. იქ ბავშვებს ასწავლიდა ხოლმე. და ეს ბავშვები ხშირად არ უყურებდნენ ნოტებს და უყურებდნენ მხოლოდ ნატო ვაჩნაძეს და მის სილამაზეს. ნატო ვაჩნაძეს ჰქონია პატარა ჯოხი და ეს პატარა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კეთილშობილი ქალბატონი იყო, ხან ერთ ჩაარტყავდა ხან მეორეს, რომ მე ნუ მიყურებთ, ნოტებს ჩახედეთ, ნოტებს უყურეთ, კარგად სწორა დაუკარით და მახსოვს როგორ აცხობდა. იცით, ესეთი ნავთქურა იყო და ნავთქურაზე ბურჟუიკას ეძახდნენ მაშინ. აი ესეთი ის იყო და იმაში აცხობდა ღვეზელს. და სხვათა შორის ფიალებით, აი ფიალებით მოიტანდა ხოლმე ბულიონს და ამ ღვეზელს. აი სანამ დაიწყებოდა кейფი. და მამაკაცები ამას მიირთმევდნენ და მერე უკვე იწყებოდა кейფი. ეს რატო? რო არ დამთვალიყვნენ, რო ყოფილიყო სასაცილო, რო ყოფილიყო საინტერესო. მოდი, სახლში და უთხარ დედას, რომ მე მინდა რეჟისორი გამოვა. დედა ძალიან შეძუხდა. შეძუხდა იმიტომ, რომ მაშინ თითქმის არ იღებდნენ ფილმებს. სტალინს ჰქონდა ნათქვამი, რომ ცოტა, მაგრამ კარგი. მე და დედა გადავფრინდით მოსკოვში, როცა მოვიდა ჩაბარების დღე, მე დედას უთხარი, რომ მე წავა ჩასაბარებლად და შენ რო წამოხვიდე, მე იმისთვის წამოვალი კიდევ. არ მიდოდა ის, რომ მე ნატო ვაჩნაძეს შვილი ვარ და რაღაც. მე წავედი. ეხა ისეთა 9 საათზე მივიდი და შე არის ბოლოს და უკვე არის 5 საათი რა. 5 საათია და ჩემი დრო არ მოვიდა. მოვიდა ერთი ბიჭი და მე ვიღაც ქალი დგას ქვემო და გელოდებაო. ჩავედი დედაჩემ, მე ვთხარ დედა. წავიდე აქედან. არა შენ ელდა, შენო შეერი ხარო. დილდა ხო წამოხედი? ჯერ შენი რიგი არ არისო. წავიდეთო, შეჭამ რაღაცას და მე წამოხვალო. ხო წავედი ჩვენ ბელორუსკი ვაგზალში, იქ პატარა რესტორანი იყო, სადგურის რესტორანი. მოატანე საჭმე და ხედავ რომ ერთი ჩიკა араყი არის. ძალიან გამიკვირდა დედა დალებს араყს და მეუბნება რომ ისე რა ჭამიო და შენ დალიო. იმიტომ რომ ცოტა გამოგაფხიზდეს და კარგად ჩააბარე. ხშირად სტუმრობდა თავის ზემო გურჯაანს, ბეზარანთ, წყაროს, ნატო ვაჩნაძე და ერთ-ერთი სტუმრობის დროს აქ სოფელში თავის სახლის მეზობლად ქალი აცხობდა თონეში პურს და რა თქმა უნდა იცნეს ნატო ვაჩნაძე, გამოვარდნენ ნატო ვაჩნაძე, თვალებს არ უჯერებ, დიდი სიყვარული, დიდი ხვევნა, კოცნა და ნატო ვაჩნაძემ ორი პური, ორი ცომისგან თვითონ საკუთარი ხელით ჩააკრა თონეში. პირველი კლასი ჩვენ გოგონებთან ერთად იყო და მეორე კლასიდან გაყვეს და იქ მოხდა ჩემი პირველი სიყვარული. ჩემ გვერდზე იყო გოგონა,
იჯდა და რო შევხედე რაღაცა გავწიწე რა. და მეორე დღეს მე წავედი სახლში და თილას რომ მოვდიოდი, დედაჩემს მოუპარე ძივები. და მივეცი ამ გოგონას. რა ინდივიდა არ ისე ვზნობ რომ მიყვარს ეს გოგონა ერთმე. მეორე დილას მოვდივარ და მასწავლებელი მა წამიყვანა სამასწავლებლოში და მეუბნება რომ ეს ძივები ვისი არის. თუ იმ გოგონას დაუტოვებ პარტაში. Да, вицалагер და იმან ნახა რა. მეორე დედაჩემის არის. ცოტა ხანს დედაჩემი მოვიდა. ძალიან ისინა და იმ გოგონას აჩუქეს. აჩუქეს ძივები. ჩემ კონცერტებზე, მუსიკალურ სკოლაში მესამე მუსიკალურს სწავლობდი, რომ მოვიდოდ ან 60-დაზე წამიყვანდა. Ну, არ ვიცი, ის დიდი ამბავი იყო ხოლმე იქ. როცა მითხრა ჩქარა, ვერა ვაგვიანებ საბოშობახში მიყავდი და მე კიდე წყალს სვავდი ვითომ და ცელქობდი ვითომ. თორმე ნატას უყურებს თელი თბილისი, ну, ვერა. თელი ტრანსპორტი გაჩერებული. მე პირადად შევესწარე რა თქვით. მე და დედა რო დავდიოდით ქუჩაში, მე ვიყავი აბსოლუტურად გახოტრილი, იმიტომ რომ მაშინ მენარების ის იყო და ყურები ქონდა ასე და უი რა ლამაზი ბიჭი, ამაზე მე ცეცხლე გიჯდებოდი ხოლმე და მე დედას უთხარი რომ მე ვივილი ათინა ბიჭი წინ, ან უკან და შენი არ და მე წამოყვები, აღარ შემიძლია ამათ ისე და მე უცბად ავხედე და მივხვდი რომ ეს არის ალბათ სილამაზე. ამჯერად შეხვედრა მოეწყო ახმეტის რაიონის სოფელ ალვანში და აი ეგ ნატო ვაჩნაძე თამარ ციციშვილთან ერთად იმყოფებოდა ერთ-ერთ ოჯახში და ამ ოჯახმა საქეიფოდ წაიყვანა ეს სტუმრები ბახტრიონზე. Ну იქ შეწეს მწვადი, გააკეთეს ხინკალი, რადგან ნატო ვაჩნაძისთვის ეს კერძები ძალიან ესეთი საყვარელი იყო. ის მწყემსების გვერდით кайფობდა. და ერთ-ერთ მწყემს ჭარელიშვილს ასე წერია იმ მოგონებაში, რომ მან საკუთარი ხელით ყველი და პური მიაწოდა და იცეკვა ერთ-ერთ მწყემსთან თიულური ნატო ვაჩნაძე ბრწყინვალედ ცეკვავდა, გარდა იმისა, რომ ბრწყინვალედ უკრავდა. და მას აკოცა მწყემს. შე რომ ნატო ვაჩნაძემ გაკოცაო, რამდენი თვე არ დაიბანე პირიო, სახეო. დედა დაყავდი ჩვენ ალავერში. ერთხელ მე წამიყვანა და თვითონ მოყავდა მანქანა, ასეთი ძალიან ცნობილი პიანისტი იყო რიხტერი. ის მისი ცოლი და ელიჩკა ახვლედიანი ცნობილი მხატვარი იყო ჩვენთან. გურჯაანში რო გავშერდით, შემოეხვია ხალხი, მოიტანეს ღვინო, საწმელი, მაგრამ ვინაიდან ეჩქარებოდა პირდაპირ პარპლიზე გაშალეს, იქ რაღაც დალიეს ჩამეს და მე ვივარ ზემო და როცა უკვე წასასვლელი ვიყავით ჩვენ ალავერდობაზე, უკვე დედამ თქვა უნდა მივდივართო და აი ეს წითელი ღვინო პარპლიზე გადაასვეს გლეხებმა და აი ესე მე რო ვიჯექი, აი ესე ღვინო ის ხო სულ ასეთი მიდიოდა და შემდეგ წავედით ალავერდობაზე. ალავერდობაზე კახელები სულ იცნობდნენ დედას, ამაყობდნენ მისი და ერთი სუფრაზე დაპატიჟეს, მეორე სუფრაზე ცოტა დალია, მე რეთქვა მე დავთრები აღარ შემიძლია, ამ დროს მოვიდა ვიღაც კაცი და ეუბნება რომ პატრიარქიო, სულაც საქართველოს პატრიარქ კალისტატე ცინცაძე არის ვაქო და თქვენო გელოდებათო. ხო და მე მითხრა დედამ რომ შენ რო შეხვალო, ის კაციო გამოგიწდის ხელს უნდა. მე არ ვიცოდი. ასე დაიჭირეო შენო და აკოცე ხელზე. Ну მე შევედი. ხო და სანთლები ენთო, აი როგორც საოცარი ის იყო რა, ესეთი რაღაცა წმინდა რაღაც სურათივით იყო და მოვიდა კალისტრატე, მე ვაკოცე ხელზე, მომიალესა და მითხა როგორი ჭკვიანი ბიჭი არის. ამ დროს ჭკუიდან ძალიან გადასული ვიყავი. ხმა ქონდა რაღაც საოცარი კეთილი და აი მოალერსე რაღაც რატაი დედის ხმა რო არის, რომელიც ძალიან გიყვარს და ის რო მოგმართავს და ეს ახლა ხშირად მახსენდება რაღაც მომენტებში. ამანთვა შიო. ამანთვა რომ არა გვაქვსო? ნატო ვაჩნაძეს კი უყვარდა კახეთი, მაგრამ 10ჯერ მეტად კახელებს უყვარდა ნატო ვაჩნაძე. გიორგი შენგელაიამ რომ დაამთავრა საშუალო სკოლა, საბანკეტოთ, მან პატარა ბარათი გაუგზავნა
ქეთევან მაღალაშვილის მეუღლეს სამადაშვილ ილოს და ის თხოვდა რომ გამოეგზავნა ძალიან ესეთი თეთრი ღვინო ამ საღამოსთვის და მან რა თქმა უნდა ეს სურვილი შეუსრულა და 10ჯერ მეტი გაუგზავნა და ნატო ვაჩნაძეს ოღონდ რაღაც ერთხობა ვიღაცისთვის ეს იყო ბედნიერება იმისთვის ნატო ვაჩნაძეს მოუხდა შემოქმედებითი მოღვაწეობა ვანო სარაჯიშვილთან და ერთ-ერთი სტუმრობის დროს ის სიღნაღში სტუმრობდა ვანო სარაჯიშვილს მის აივანზე იჯდნენ და ამ დროს ვანო სარაჯიშვილმა იმღერა ურმული და ნატო ვაჩნაძე ამითი ყოველთვის აი ეს ყოველთვის ეამაყებოდა რომ მე მოვისმინე ვანო სარაჯიშვილის სიმღერა იმ დროს როდესაც მას ემღერებოდა როდესაც ბოლო პირველი კურსი თავდებოდა იქ ვინს უნიჭო იღე მას რიცხავდნენ და ჩამოფრინდა სპეციალურად და მე კარგად ჩავაბარე და დედასთან მიუტანე მატრიკული ვინაიდან ჩემი არაფერი არ ჯეროდა დედაჩემი წავიდა ჩვენთან ინსტიტუტში და მივიდა დეკანაც და უთხრა ეს მართლა მისი ნიშნები არის იმიტომ რომ კარგი ნიშნები ქონდა იო ქალბატონ ნატო როგორ ამხანაგო ნატო რა თქმა უნდა ეს მისი ნიშნებია და ძალიან დაწანებული წამოვიდა და ჩვენ გადავწყვიტეთ წასვლა თემიკო ჩირგაძესთან წავედით ვარატიში ერთი ციტუტ ვიქეიფეთ 12 საათი პირველ საათამდე ვიქეიფეთ პატარა ისეთი სახლი იყო რუსული სახლი ესეთი ხის და მერე დავიზიდეთ ხო და დედა მითხარო შენ თუ არ ჩამოხვალ მე არ წავალ თბილისში და მე ისეთი ძილი ვიცოდი რომ რა ვიცი აი ნუ ატომური ბომბა რო არ აფეთქებული არ გავიღვიძებდი და იმ დღეს ნეტა არ გავიღვიძებული სამსაზე გავამიღვიძე გავაღვიძე თემიკო და უთხარ იცი რა მე უთხარ დედას უნდა წავედი როგორ წახვალო მატარებელი ღამე არ დადიანო მე უთხარ საბარგო მატარებელი მაინც იქნება და წავათო რა არ შეიძლება რომ არ წავედი გავედით მართაც მოვიდა საბარგო წავყევი მე რე გადავჯექი ელექტრიჩკაზე მივედი სასტუმრო მოსკოვში იყო დედა რომ მივედი იყო ალექსანდროვი და არლოვა ისინი ერთად ვენეციაში იყვნენ ამიტომ მეგობრობდნენ ძალიან ფესტივალზე და ისინი რომ წავიდნენ დედა მითხარი მივდიოდი ვაბარებდი ბილეთს მე თეგიზი იყო ჩემი უფროსი ძმა გიორგი თბილისში იყო წავიყვანეთ ჩვენ იქვე სხვა სასტუმრო იყო იმის საავტობუსები იყო მაშინ ტაქსი ძნელი იყო ჩავაძინე დედა წავიდა და წავედა საინტერესოა ის რომ ბოლოს მახსოვს სანამ წავიდოდა მოსკოვში მოვიდა დიდი იასამნების თაიგულით როცა ამოვიდა უკვე შემოვიდა მამაჩემის დაბადების დღის მეორე დღე იყო წინა დღეს ვერ მოვიდა და იყვნენ რაღაცა არ ყავდა სტუმრები იმ დღეს ისაუბრეს და მე წავიდა გავიდა საძილე ოთახში და დედიკომ დამიძახა და მითხრა რომ დაიმახსოვრე შენი მამიდა მიწოლილი იყო იცი დაღლილი ვარო ძალიან ბევრი საქმე მქონდა და მივწვევი დედას უთხრა და რო შევხედე მისი თვალე აი მისი ძლიანად ეს პროფილი ჩრდილი ღამის ნათურაენთო და მისი აი ეს მთელი აი სილამაზე და თმები და ყველაფერი კედელზე ისახებოდა ჩრდილად აი რა უცნაურია ეს იყო ჩემი ბოლო დამახსოვრება ასეთი მოგონებები არსებობს გრემის ციხესიმაგრიდან, როდესაც ჩამოდიოდნენ და უკან ბრუნდებოდნენ, მანქანაში სხდებოდნენ უკვე. ნატო ვაჩნაძე ჩამორჩა თავის მეგობრებს და გაჩერდა ერთ-ერთი კუნელის ხის ძირში და ელენე ახვლედიანი შემოbrunდა და უთხრა რომ ნატო წამოდი მივდივართ რაღაც ელოდებიო და თითქოს ყურადღება არ მიაქცია და ელენემ კიდევ რომ გაუმეორა თხოვნა რომ წამოდიო მიბრუნდა და ძალიან წყნარად უთხრა აი ამ კუნელის ძირში დამარხეთო უიღბლო იყო ნატო ვაჩნაძე ცხოვრებაში, რადგან მე გულისხმობ მის ნაადრევად გარდაცვალებას. 14 ივნის მისი დაბადების დღე იყო და ჩვენ ყველანი ველოდებოდით, რომ ჩამოფრინდებოდა და დაგვირეკა, რომ ბილეთი ვერ ვიშოვეო და კიდე გავალო აეროპორტში და იქნებაო ვიშოვო.
თვითონ თვითპირნავი იყო ძალიან ცნობილი თვითპირნავი, სადა ომში ნაომარი და წინვარი თვითპირნავი იყო, მაგრამ სოხუმში დასვეს. სოხუმის ცაზე საშინელი ამინდი იყო, ჭექაქუხილი, წვიმდა. და რაღაც თითქოს ისეთი ნისლი, ისეთი უიმედო განწყობილება, ისეთი რაღაც, რომ თითქოს რაღაც უნდა მომხდარიყო და იქ შეხვდა ვიღაც კაცი, რომელმაც სიცოცხლე სიკვდილში გადაუცვალა, ასე ქვია. და ბილეთი დაუთმოთ. და იქ უთხეს, რომ გაფრენ არ შეიძლება, მაგრამ დედაჩემის აი აქ ცუდი როლი ითამაშა დედაჩემის დაბადების დღე, მაგრამ იმიტომ ეჩქარებოდა დედასა. მოკლედ ამ კაცმა თქვა, რომ მეო ჩაფრინდები თბილისში და გაუშვეს. მუცებ გაეხვია ყველაფერი ყვალში, უეცრად ჩამობნელდა და წამოვიდა ზემოდან ცეცხლმოკიდებული თვითფრინავე. ეს არის ის ადგილი, სადაც ჩამოვარდა ნატო ვაჩნაძე. იმ დღეს მე ვიყავი ჯეხასკარში ფეხბურთს თამაშობდით. დაეცა უცბად მეხი, გაუშვა ცეცხლი და მოტრიალდა და წამოვიდა ახეთ. მერე ჩვენს გამოვედევნით. აქ რომ მოვედით, ყველაფერი დამწვარიო. აი რა უცნაურობა მოხდა. მამა დაიღუპა კახეთში და დედა დაიღუპა პირდაპირ მის სოფლის თავზე. დედასგან დარჩა მარტო თითი და ბეჭედი. ძალიან დაფერფლდა ყველაფერი. კუბეში იყო თითი და ფერფლი და მეტი არაფერი. მე მომცა სიცხე იმ დღეს, როცა ასვენებდნენ და მთელი დღე ვიწექი და მარტო მიმიყვანეს უკვე პანთეონში. უამრავი ხალხი იყო. მაშინ ცით როგორ იყო დიდუბის პანთეონში უცხოვნად კედელი იყო ქვის ასეთი და დედას კუბო გადაატარეს ესე და ჩვენ ვერ შევდიოდით და ერთი ქალი მაწვება და მეუთხარი ქალბატონო შემიშვით მეთქი დედას შემიშვით და ის დედაც ჩვენიც არის როცა ამდენი წლის განმავლობაში ხალხი შენ სიყვარულს ატარებს გულში ეს არის ყველაზე კარგი გამოვლინება მისი აღიარებისა და მის მემართ სიყვარულის. 59 წელს იყო, წარმოიდგინეთ, ახლა 59 წელი არ ვიცი რა. ერთი პოეტი ამბობს საკმაოდ ნიჭიერი, რომ ბუნებამ ალბათ იმიტომ წაიყვანა ესეთი ახალგაზრდა, რომ ნატო უნდა დარჩენილიყო ქართველი არის ისტორიაში ძალიან ლამაზი და სიბერისთვის აღარ გაიმეტა უფალმა. დედაჩემმა დამიწერა მე თავის სიგზე. ძვირფასო ელდარ დედასაგან. მუდამ ყურადღებითა და გულისხმიერებით მოეკიდე სხვათა მსუხარებას. ცხოვრება მაშინ არის კარგი, როდესაც ადამიანს მთელი გული შეუძლია სიკეთის გაცემა და მსხვერპლის გაღება. თუ ეს მის ახლობლებსა და მეგობრებს დაშიდება, სწორედ მაშინ იქნები და ღირსეული და ბედნიერი ადამიანი. აი მთელი ცხოვრება მე ამით ხელმძღვანელი.